გადავიღე MRT, მითხრეს, რომ იქ საგანგაშო არაფერია, მაგრამ ძალიან მტკივა ხერხემალი, კისერი, წელი. ხშირად მომართავენ პაციენტები ასეთი სიტყვებით. და მართლაც რომ ვნახულობ MRT-ს დასკვნას, თითქოს ისეთი არაფერია, მალთაშუა დისკები ასე თუ ისე ნორმალურ მდგომარეობაშია, რაც არ უნდა იწვევდეს მსგავს ჩივილებს. მაგრამ თუ ყურადღებით წავიკითხავ ასეთი პაციენტების ტომოგრაფიის დასკვნას, აღმოვაჩენთ შემდეგს. შეიძლება ეწეროს სულ ერთი წინადადება. ფაცეტური სახსრები ართროზულია და სახსრებში არის მცირე რაოდენობით გამონაჟევლი. დაახლოებით ასეთი წინადადება შესაძლებელია იყოს. ეს იმას ნიშნავს, რომ მალთაშუა სახსრებში არის ქრონიკული ანთებითი პროცესი, რაც არის პაციენტის ჩივილების მიზეზი. უფასო ონლაინ კონსულტაციის მისაღებად გამომიგზავნეთ ტომოგრაფიის დასკვნა პირად შეტყობინებაში. მე ვარ ია გორგილაძე, ექიმი ფიზიოთერაპევტი, მე და ჩემი კოლეგები დავეხმარეთ ათასობით პაციენტს მსგავსი პრობლემის მოგვარებაში.